სხვა ავტომატის ტყვია ქონდა მოხვედრილი საბურთალოს ბაზართან ნიკლაშვილი. გიორგი რურუას კრიმინალური წარსული. სკანდალურ საქმეებს ნახავთ მხოლოდ იმედის კვირაში. ეს იყო ჩვეულებრივი ტერაქტი. სნაიპერმა დაიწყო ზემოდან მუშაობა, მერე დაიწყო ავტომატების ცხრილვა. მანქანა გადაყირებოდა, ის საშინელება ხდებოდა, ეს ჩემი ძალიან მოწმედა, როგორ დაინახა გიორგი რურუა. ჩვენ შევხვდით იმ ადამიანებს, რომლებიც ოჯახის წევრების ამოხოცვაში რურუას ადანაშაულებენ. დავინახე რურუას სახე უკვე რო ამოიღო ეს იარაღი და ესე დაგვიმიჯნა და ესეა, ესე თვალებში შემომხედა და უკვე ველოდებოდი რომ ეს მოსწონდა. ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტები, რომლებშიც პირდაპირ წერია ამერიკაში მისი დაკავების ისტორია. აგრესიული, შეიარაღებული, მკვლელობისადმი მიდრეკილი. კიდევ რა წერია ძებნილი საქმეში? ექსკლუზიური მასალები და დოკუმენტები იმედის კვირაში. სროლა მიმდინარეობდა რამდენიმე წამი და ისროდა რამდენიმე ავტომატი. მე როდესაც მოლტრიალდი დავინახე, რომ სვანაძის მანქანა უკვე ნახევრად ამობრუნებული იყო და მის წინ იდგა სამი პიროვნება, რომლებსაც ავტომატები ეჭირათ ხელში. როცა სახელმწიფოსკენ მობრუნდნენ, შევიცანი, რომ ერთ-ერთი იყო გიორგი, იგივე ჟორიკა რურუა. როგორ იქცა მძიმე დანაშაულებებისთვის ინტერპოლის მიერ ძებნილი ჟორიკა რურუა, ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრად? ნახეთ კვირას 9 საათზე.